17 წელს ვიყავი, პირველ კლასში ვიყავი, როდესაც ეს სკოლაში მოვიდნენ და მსურველებს ეძებდნენ ფეხბურთზე სიარულისთვის და პირველად მან ჩავედი ჩავეწერე, ესე რომ ვიტყვენ სახლში არც ისოდნენ და მაქედან დაიწყო ჩემი მოღვაწეობა ფეხბურთში. შემდეგ იყო თბილისი, სადაც დიდი ხანი არ გამიტარებია და შემდეგ უკვე იყო 17 წლის ასაკში ზესტაფონი, სადაც თითქმის 9 წელი გავატარე და ამ გუნდის დამსახურება რო გულში მატკივრმა მოკლედ გამიცნო და დღეს ჩემი სახელი და გვარი იცის ასე თუ ისე თავმა გულში მატკივრმა. ზესტაფონში როდესაც მწვრთნელები მოვიდნენ, გია გეგუჩაძე და გია ჭიაბლიშვილი, რომელმაც პირველად მათამაშეს უმაღლეს ლიგაში და ეს ადამიანები იყვნენ, რომლებიც მენდნენ პირველად და ამ შემდეგ დაიწყო უკვე ჩემი გუნდში დამკვიდრება, რომ იტყვიან და მათი დამსახურება არის, რომ ის ზესტაფონში რა პერიოდიც გავიარე, რაც წარმატებული პერიოდიც იყო, ვთვლი, რომ მათი დამსახურებაა და ჩემი აზრით მათი ნდობა გავამართლე. ну ზესტაფონი რა თქმა უნდა ორჯერ ზედიზედ გავხდით საქართველოს ჩემპიონები, მოვიგეთ ორჯერ სუპერთასი და საკმაოდ სანახაობრივ და კარგ და შემტევ ფეხბურთს თამაშობდა. იმ დროისთვის პირველ გუნდად ითვლებოდა ჩემი აზრით ზესტაფონი. შემდეგ იყო უკვე თბილისის დინამო, სადაც მოახერხე იგივე ჩემპიონობა და თასის მოგება, საქართველოს თასის მოგება. შემდეგ იყო უკვე დინამოს მერე სამტრედია და მერე საჩხერის ჩიხურა, სადაც წელწადნახევარი გავატარე. და მე ვფიქრობ, რომ საჩხერის ჩემი ყოფნა შეფასდება დადებითად. პირველად მოიგო კლუბმა ქართული ტიტული, რო ვიტყვიან საქართველოს დავიტყვი ფინალის სახელობის თასი და გარდამავალ ჩემპიონატში გავედით მეორე ადგილზე. რო ადაპტაცია მალე გავიარე იმის გამო, რომ გიასთან მე ზესტაფონში წლების განმავლობაში მომიწია მუშაობა და იგივე სქემა, იგივე ტაქტიკით თამაშობდით და აკაც ანალოგიური ფილოსოფია არის და ამაში ჩართვა, ანუ არ გამჭირვებია და ეთყობა კიდევაც, რომ თავის ხელწერა აქვს გუნდს და მე როდესაც სხვა კლუბში ვთამაშობდი, საბურთალოს რო უყურებდი, წლიდან წლამდე პროგრესირებდა და ერთ ადგილზე არ იყო, ესე რომ ვთქვა, და ყოველ წელს უმატებდნენ ფეხბურთელები და მე ვფიქრობ, რომ ეს ყველა რგოლი დაბალანსებული არის და უფრო საბურთალოს ისლი არის გუნდურობაში, ესე გამოკვეთლი ისეთ ფეხბურთელი არ არის, რომ სიტყვაზე ყველაზე მეტი გოლი გაქონდეს და ან საგოლე გადაცემა ქონდეს, ყველას თანაბრად აქვს ეს როლი გადანაწილებული და მე მგონია, რომ შედეგს გამოიღებს, რომ ეს დაბალანსებულია მთელი გუნდი მთლიანად. ნუ ეროვნული ლიგას მაინც დადებითად შევაფასებ, იმიტომ რომ არგ მინდვრებზე არის უფრო თამაში, ეს აიგზალ ხელმოსაფარიანი მინდვრები, გადავიდა უკვე ბუნებრივ საფარიანზე, ამას ემატება განათება საღამოები თამაში, რაც ფეხბურთელს უფრო დიდ მოტივაციას და სტიმულს მატებს. და კიდე მინდა დავამატო, რომ ეს ლაივ რეჟიმები, რაც არის თამაშების, უფრო ყურებადი გახდა ჩემი აზრით ჩემპიონატი და თვითონ ფეხბურთელის მოტივაციას და მიზანს უფრო გაიზარდა იმ თვალსაზრისით, რომ რაც უფრო ყურებადი არის, ფეხბურთელი ფიქრობს, რომ უფრო კარგ კონდიციებში იყოს და თავს უფრთხილდება და უვლის, რომ მე მაყურებლის წინაშე მაქსიმალურად 100%-ით ეს მობილიზებული და მომზადებული შევხვდეს. სეზონი, რო იტყვიან, გრძელი არის და რთულია რამის თქმა წინასწარ, მაგრამ გორის ზილაც საკმაოდ ძლიერი გუნდი არის, მაინც ქუთაისის ტორპედოს ჩამოწერაც არ შეიძლება და რა თქმა უნდა თბილისის დინამო და საჩხერეც კვალში უდგას, რო იტყვიან ლიდერებს და ერთი წუთით მოსვენების უფლებას არ აძლევს. მე ვფიქრობ, ეს სამი გუნდი იქნება გამოკვეთილად, რომელიც შეძლებს ევროტურნირებისთვის ბრძოლას რა. არის ბევრი კარგი ფეხბურთელი, ვინც თავიდან ჩემპიონატის სტარტიდან კარგად წარმოაჩინა თავი. ნუ შემიძლია გამოყო რიბეირო, კიტეიშვილი, გაბედაოც ლიდერი არის თავის გუნდის, ბუღრიძეც, რომელიც მე რაც მომიწია თამაში ხა საჩხერესთან, საკმაოდ კარგი შტაბეჭდილება დატოვა და გონია, რომ ესე გაარჯვებს ეს ფეხბურთელი, კარგი ფეხბურთელია ნამდვილად. არიან კიდე ბევრი კარგი ისეთ ფეხბურთელი, ვისაც შეუძლია, რომ ჩვენ ჩემპიონატი გაალამაზოს და უფრო სანახაობრივ ფეხბურთი აჩვენოს. ეხა ესე საყვარელი ფეხბურთელი აღარც ყავს რონალდო, რო თავიდანება ჭიჭამ. როდესაც რონალდო თამაშობდა გულშემატკივრობდი მილანის ინტერს, მომწევს ბარსელონას თამაში, თითქმის ჩვენ ვართ მათი ანალოგი ჩვენი გუნდის თამაშით და ეს მომწონს მე და რაც თავარია შედეგს იძლევა.
Barcelonas tamashi da sanakhobi 20-s momtsos da meore gundi ari eseti Manchester City, romsats gulshi magiro. Ну первый минус албат давасахелеб, ро шореул дартмები მიჭირს არ მაგ ესეთი კარგი დარტყმა, რაც ჩემ პოზიციას ჭირდება. მქონია ესეთი მომენტი საჯარიმოს გარდან ჩამვარდი ესეთი მომენტი, მაგრამ ვერ დამისრულებია ისე როგორც საჭირო იყო, რა და ამას მივიჩნევ მინუსად და პლუსად ალბათ შემიძლია საგოლე გადაცემის გაკეთება, გოლის გატანა შემიძლია და ის მომენტის შერჩევა შემიძლია, რა დროსაც შემიძლია ძალიან ადვილად გავიტანო გოლი რა. შეიძლება კაცის მოწყობა არ დამჭირდეს, მაგას გუძნობდა მაგის აღმოჩენა, რაც ერთ-ერთ ნიჭად მიმართულია ჩემი თავისთვის. ხო მე ისეთ ასაკში ვარ, რომ რეჟიმი რო არ დავიცვა, ძალიან გამიჭირდება. ჯერ ისედაც არ მქონია ისეთ ფიზიკური მონაცემები, რომ ამას რეჟიმი რო გამოვაკლო, მე საერთოდ იმ შედეგს ვერ მივიღებ, რაც ახლა მაგ ზოგადად რა და მრჩევდი ახალგაზრდა ფეხბურთელს, რომ მეტი ვფიქრობ ფეხბურთზე და რაც თავარია რეჟიმი დაიცვა ეტაპობრივად, მე გართობაც თავისით მოდის და ყველაფერი იქნება ისე როგორც საჭირო არის. თავისუფალ დროს ოჯახთან ვცდილობ რომ გავატარო, იმიტომ რომ რეჟიმიდან გამომდინარე თითქმის მოწყვეტილი ვარ ოჯახს და ბავშვთან ხოლმე ძირითადად რა. ზოგადად რაღაც რუტინები კი მაქვს, მახასიათებს და მით უმეტეს საფეხბურთო რუტინებიც მაქვს. მე ნამდვილად მარჯვენა ფეხით შევედი და თქვა მინდურზე. მაგალითად ჭამაზე, აი თამაშის წინას შევჭამ და თუ გამართლა გოლი გავიტან, მეორე თამაშისაც უფრო იმენაირას ჭამ და კლუბის რაციონს არ შევცვლი არაფრით რა. სანამ თამაში არ გაგუშტებოდა, ეხა გოლის თამაშამდე რა ვჭამ, იმას აღარაზოს არ შევჭამ. ევრო ტურნირებზე მონაწილე გუნდებთან და პირისპირების დროს არის რომ შეიძლება არ იყოს მაგალი დონის და მაგალი დონის შემსრულებელი გუნდი და მაგალი დონის შემსრულებელი ფეხბურთელები არ ყოფდეს, მაგრამ სათამაშო დისციპლინას იცავს ნებისმიერი ფეხბურთელი ნებისმიერი დონის გუნდი. იცი ანუ ზუსტად რა საკეთებენ მინდორზე და ამ თამას არ გალატვენ და ეს განსხვავება არის რომ ჩვენ გუნდებსა და უცხოურ გუნდებს და ეს იჩენს ხოლმე თავს ევრო ტურნირებზე და ამის გამო მე ვიჯერებით ხოლმე ჩვენ. მე ბევრჯერ მქონია ეგეთი შემთხვევა საკმაოდ ძლიერ გუნდებთან მოგვიწია თამაში და ამის ნაკლებობის გამო და დეფიციტის გამო საკმაოდ ცუდად დაგვიმთავრებია ევრო ტურნირები. ანუ ფეხბურთს თამაშობ, არა აქვს მნიშვნელობა რა გუნდში თამაშობ და რა ასაკის ხარ, მიზანი ყოველთვის უნდა ქონდეს რომ ეროვნულ ნაკრებში მოხვდე და ანუ ეცადო რომ ისე ითამაშო. ჩემთვის ახლა მოულოდნელობა იქნება რომ ახლა ეროვნულ ნაკრებში გამომიძახო, მაგრამ ერთი წუთით არ მიფიქრია ის, რომ ფიქრი არ მქონდეს ეროვნულ ნაკრებზე რა მოკლედ. ანუ ვცდილობ რომ მაქსიმალურად დავიხარჯო და მაქსიმალურად რეჟიმი დავიწყო იმისათვის და წარმატებულად ვითამაშო კლუბში, რომ იქნებ კიდე ერთი წუთით მაინც მომეცეს შანსი რომ ნაკრებში ისე მომიწიოს თამაში. უბრალოდ გული მწყდება იმაზე რომ ლეგიონერი ვერ გავხდით. ეს მომენტი ერთად დანარჩენი არაფერ საწუთნო არა მაქვს, სადაც ყოფილიყარ საქართველოს ჩემპიონში საუკეთესო კლუბებში მომიწია თამაში და ამით რა თქმა უნდა ყოფილი ვარ და ბედნიერიც.